საქართველო, ავსტრია, სომხეთი, პოლონეთი, აზერბაიჯანი, ეს ის ქვეყნებია, სადაც ახალციხელმა მძლავსანმა არაერთხელ იასპარეზა. რესპუბლიკური და საერთაშორისო ტურნირების მრავალგზის გამარჯვებული გიგლა ზილბერშტეინი მძლავსნური გამოცდილების 15 წელს ითვლის. საქართველოს ეროვნულ ნაკრებში იგი სკოლის ასაკიდან ირიცხება. სპორტსმენი ძირითადად 1500 მეტრზე ზევით დისტანციაზე დარბის. 25 წლის მძლავსანი ყველაზე დიდ წარმატებად ავსტრიასა და პოლონეთში მოპოვებულ გამარჯვებას მიიჩნევს. ეს სამი მედალი ჩემთვის უმნიშვნელოვანესი მედლებია. ორი პირველი ადგილი პოლონეთში და ერთი მეორე ადგილი ავსტრიაში. ეს ორი პირველი ადგილი პოლონეთში, რა ვიკარი, 1500 მეტრზე და 5 კილომეტრზე. მეორე მედალი, რომელიც მეორე ადგილი დავიკავე, ის იყო ავსტრიაში, 10 კილომეტრი დისტანცია. გიგლა სპორტულ ცხოვრებაში პატარა ასაკიდან ჩაერთო. თავდაპირველად იგი ვარჯიშებზე მძლავსან მამას დაყვებოდა. შემდეგ კი სპორტის ამსახეობით თავადაც დაინტერესდა. მას შემდეგ ვარჯიში მანაც აქტიურად დაიწყო. პირველად მონაწილეობა ბორჯომში გამართულ ჩემპიონატში მიიღო, სადაც მეორე ადგილი დაიკავა. გიგლას მამა და მწვრთნელი ზიგმუნდ ზილბერშტეინი ამბობს, რომ მას თავიდანვე კარგი მონაცემები ჰქონდა. ვარჯიშის დაწყებიდან ერთ წელიწადში გიგლამ ჩემპიონატში უკვე წარმატებებს მიაღწია. რა არის მთავარი იმისთვის, რომ წარმატებული სპორტსმენი გახდე? რა თქმა უნდა, პირველ რიგში შრომა რო შეეძლოს ბავშვს არ დაეზაროს. ეს უნარი უნდა ქონდეს რა, რო გაუძლოს იმ დიდ დატვირთვებს, რაც დიდ სპორტში არის, რა თქმა უნდა. კარგი იქნება, რო ნიჭი ქონდეს ამის, სპორტული რაღაც ან სისტრაფე, ან გამძლეობა, ან რავი, ბევრი რაღაცა, ნებისყოფა უნდა ქონდეს და აუცილებლივ შედეგი მოვა. ზილბერშტეინების ოჯახში კიდევ ერთი სპორტსმენი გიგლას დედაა. ვეტერანი მძლავსნის დიანა გოგოლაძის თქმით, სპორტსმენის დედობა რთულია, რადგან თუ მას შესაბამის პირობებს არ შეუქმნი, მარტო ვარჯიშით არაფერი გამოვა. სპორტული რეჟიმი ძალიან რთულია, გაციება, შეჯიბრის წინ გაციება და ავადმყოფობა ეს სპორტისთვის, ან სპორტსმენისთვის არის ძალიან რთული. ემზადები და აი შეჯიბრი გაქვს რაღაც პერიოდში და აი რამოდენიმე დღით ადრე გახთი ალბათ. მთელი ამდენი თვის ნაშრომი გამოდის, რომ გადაგიყარა წყალში. ძალიან რთულია, მაგრამ ყოველთვის ვერ ვახცევთ მიზანს, მაგრამ ხშირად ვახცევთ. ახალგაზრდა მძლავსანი ამბობს, რომ მის მიერ მიღწეული წარმატებაში დიდ ხნელი მშობლებს მიეწო. მისივე თქმით, მძლავსნობა მთელი მისი ცხოვრებაა და მის გარეშე ვერ იარსებებს. ამიტომ შეეცდება უფრო მეტი ტიტული და გამარჯვება მოიპოვოს. გიგლა ზილბერშტეინი, ისევე როგორც ყველა სპორტსმენი, ოლიმპიადაზე ასპარეზობაზე ოცნებობს და იმედს არ კარგავს, რომ ოცნება მალე რეალობად ექცევა.